და რეალურად ვინ ეხმარება ორი ჩაკეტვის დროს ხელისუფლებისაგან დავიწყებულ სახელოვნებო სფეროებს. საზოგადოება ხელოვანებისთვის ამ სლოგანით ფორმულას პირდაპირ ეთერში და არტარეას პლატფორმაზე 27 დეკემბერს ლენო სტუდიაში გამართული კონცერტი პირდაპირ ეთერში გადაიცემა. საქველმოქმედო კონცერტიდან შემოსული თანხა კი დახმარების ფონდში ჩაირიცხება. შემოსავლისა და ჰონორარების გარეშე დარჩენილი თვითდასაქმებული არტისტები პანდემიის დაწყების დღიდან უკიდურეს გაჭიროებაში აღმოჩნდნენ. ჩაშლილი, უვადოდ გადადებული ღონისძიებები, კულტურული ცხოვრება ქვეყანაში სერიოზულ კრიზისშია. საქველმოქმედო კონცერტის მთავარი აზრიც ისაა, რომ ხელოვანების გადარჩენა ყველა ჩვენგანმა საკუთარ თავზე აიღოს, მაშინ როცა ხელისუფლება არ ზრუნავს. ისე როგორც ყველა სფეროს კულტურასაც გადარჩენა ჭირდება. საზოგადოება არტისტებისთვის ამ სლოგანით არტისტები ერთიანდებიან და საქველმოქმედო კონცერტს ლენო რექორდსში გამართულ. ეს იქნება ონლაინ კონცერტი იმის საჩვენებლად, რამ ძიმე მდგომარეობაში ჩააგდო პანდემიამ და დაწესებულმა შეზღუდვებმა არტისტები და თვითდასაქმებული ხელოვანები ამ ქვეყანაში. პანდემიის დაწყებიდან დღემდე კი ქვეყნის ხელისუფლებას და პასუხისმგებელ პირებს ამ დროდე არაფერი გაუკეთებიათ და არც იმ არტისტების ზუსტი რაოდენობა დაუთვლიათ, რომლებიც შეზღუდვებმა ასეთ ძიმე მდგომარეობამდე მიიყვანა. ჩვენ გარშემო გაერთიანდნენ სხვადასხვა სახელოვნებო სტრუქტურები და გადავწყვიტეთ ასე ვთქვათ, რომ იქნებ ერთჯერადი დახმარება მაინც შევძლოთ, რომ გავცეთ იმ ხელოვანებზე, რომლებსაც ბევრი თვია აღარ მიუღიათ ჰონორარი და დავიწყეთ ბაზების შექმნა, რომელიც აღარ გაჩერდება, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ერთხელ და სამუდამოდ კულტურის მოღვაწების ბაზა უნდა ქონდეს. მე იმედი მაქვს სწორედ 27 რიცხვის, როდესაც ჩვენ ყველა ერთად გავერთიანდებით სხვადასხვა ხელოვანებთან ერთად. ონლაინ კონცერტი, რომელშიც მონაწილეობა სხვადასხვა თაობის შემსრულებლები და მუსიკოსები მიიღებენ, ლენო რეკორდსის ამ დარბაზში გამართება და ტელეკომპანია ფორმულას და არტარეას პირდაპირ ეთერში გადაიცემა. თქვენს მიერ გადმორიცხული თანხა კი თვითდასაქმებულ არტისტებს მოხმარდებათ, რომლებიც შემოსავლის გარეშე დარჩნენ. ძალიან ძიმე სიტუაცია. ხელოვნება საქართველოში ის კი არა რომ ნაკლებად არის დაფასებული. არ არის დაფასებული საერთოდ. თვითონ ჩვენ ვაძრობთ ამ ბანდს ტიპებს სათავეში რა. მე გვიკვირს რომ რატაღაცა ცხენმა რატო ვერ იმღერა ისე რა ქვია. მარია კალასის ხმით. ჩვენ პირდაპირ ეთერში ცოცხლად დემონსტრაციას მოახდენთ რასო რა ძალა ვართ ჩვენ. ერთ-ერთი მუსიკოსი, რომელიც ამ საქველმოქმედო მუსიკალურ მარათონში ახალგაზრდა ჯაზ შემსრულებლებთან ერთად კვარტეტით წარსდგება, რეზო კიკნაძეა. გამოსვლები თვეები არ ჰქონია და იძულებითმა პაუზამ შემოსავლის გარეშე დატოვა. კულტურა ყოველთვის არის ის სფერო, რომელიც ბოლოს ახსენდებათ ხოლმე. ხელოვნების ძალიან ბევრი სფერო ცოცხლობს მარტო იმითი, რომ ადამიანები ერთად სადღაც შეიკრიბებიან და ამ ხელოვნებას განიცდიან. როცა ეს გაჩერდება, ამას შეიძლება ძალიანაც რომ ეცადოს სახელმწიფო, განსაკუთრებით ისეთი ღარიბი სახელმწიფო როგორც ჩვენია, წესიერად შეიძლება ვერ უხდეს. საქველმოქმედო კონცერტზე აჩიკო გულედანი ციმღერებს. მუსიკოსი, რომელსაც ყოველთვის მკაფიო პოზიცია აქვს და ხელოვნებისა და ხელოვანთა კრიზისზე დიდი ხანია საჯაროდ ლაპარაკობს. მუსიკოსები, მსახიობები, მხატვრები, მწერლები და როგორც რავი, როგორც აღმოჩნდა საერთოდ ეს ადამიანები არ არიან არც ერთ ეგრეთებულ პაკეტში არც დახმარების და საერთოდ არც არსებობენ. მოვახერხოთ იმ ადამიანების რაღაც პირველადი დახმარება მაინც, ვინც ამ ბაზებში და ფიქსირა თავისთავი და რა თქმა უნდა, ამით არ მოგვარდება და არ დამთავრდება ეს პროცესი, რაღაცა საწყისი მაინც იქნება. კულტურა ჩვენს ხელშია. ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული ხელოვანები საზოგადოებას მიმართავენ და ამბობენ, რომ თანადგომა სჭირდებათ. საქველმოქმედო კონცერტი 27 დეკემბერს 10 საათზე დაიწყება და გამოქვეყნებულ ანგარიშის ნომერზე კონცერტის მსვლელობისას ფულის გადარიცხვა ხელოვანთა დახმარების ფონდში ნებისმიერ მსურველს შეეძლება.